ესეთი რამე მოყვა. 12 გრამი. პირდაპირ გეტყვით, რომ ეს ტყვია. ესეთი ბატონო დავით დაბლა დამივართო მომაწოდე რა. ეს რეზერვუარი ჩაიდება შიგნით და ამას დაუჭერ. ეს მაგარი საინტერესო რამეა. მართლა. ჰა, კაი ძალიან ნუ. ცოტა. ნახოთ აბა. მოკლედ ეს გავუკეთე. მოდი ბატონო დავით, ახლა ტყვიები გავტენოთ. გატენე. მოიცა. გავტენოთ ტყვიები. პატარაზე ავაჭრი, რომ არ დაგვეფატოს, კარგი? ვიცი. ფოლადის ბურთულებს ისვრის. ერთ რამეს გეტყვით რა, ვინც ამას იყიდით ან გაქვთ. ფოლადის ბურთულებს თუ ისვრით, ეცადეთ რომ მყარ ზედა, კი არ ეცადეთ აუცილებლად რომ მყარ ზედაპირს არ ესროლოთ. იმიტომ რომ ეს უკან წამოიღებს ამ იმებს, რა ქვია. ბურთებს, რომ იგივე სიმძვლად. ხო. ოკე, ცოტა ჩმახური გასატენია. აი ეგ უნდა ჩადოთ და ხელით მიაწვეთ რა და ჩაალაგოთ ზემოდან. ეს მე არ მომწონს, ესე რო იტენება. რო. აი ესე რა. აბა თვითონ ხო არ გადაიტენებ? არა, აი მე უფრო მერჩევნა რომ ქვემოდან იტენებოდეს რა, მაგრამ არა უშავს. გავტენი ამას.